ვიდრე კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებდნენ პოლიტიკური პარტიები, იყო ასეთი მსჯელობა, რომ ისინი ელოდებოდნენ, უბრალოდ თქვენ ელოდებოდით კვლევებს, საზოგადოების განწყობების უკეთ დანახვას და ამის შემდგომ უფრო მარტივი იქნებოდა თქვენთვის გადაწყვეტილების მიღებაც, ალბათ, რადგან მათი დაკვეთა უკეთესად იქნებოდა ახსაქმელი. მე მაინტერესებს, რა დაკვეთას ხედავთ ახლა თქვენ საზოგადოებაში, ქალბატონ ფიქრია, თქვენგან დავიწყებ და რამდენიმე დღეში უნდა ვიცოდეთ ჩვენ თქვენი გეგმების შესახებ. რას ვიხილავთ? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. დაკვეთამ ცხადი იყო იმისა, რომ ამომრჩეველს სჭირდება უფრო მსხვილი წონიანი გაერთიანებების დანახვა ამარჩევნებში. მე საერთოდ რა თქმა უნდა მირჩევნია, რომ პარტიები ქმნიდნენ თავიანთ იდენტობებს და ყველა ჯერზე ჩვენ არ ვდგებოდეთ ესეთი არჩევანის წინაშე, რომ აი რაღაცა თუ დიდი ერთობა არ შევქმენით, ისე ხელისუფლებაში მოკალათებულ პოლიტიკურ ძალას ძრას ვერ უშვებით. ეს რომ იყოს ჩვეულებრივი ციკლი საარჩევნო, სადაც მოდის ხელისუფლებაში პოლიტიკური ძალა და უმტკივნეულოდ მიდის ოპოზიციაში, მაშინ არ იქნებოდა ასეთი ვითარება, მაგრამ დღეს შეიძლება ითქვას, ქართულმა ოცნებამ განსაკუთრებით არა მარტო ძალიან დიდი ხანი დაჰყო ხელისუფლებაში, უკვე მე-12 წელია, არამედ ამ პერიოდის განმავლობაში მან ძალიან მძიმე ნაბიჯები გადადგა. მძიმე ნაბიჯები გადადგა იმ თვალსაზრისით, რომ აქამდე განსაზღვრულ, გამოკვეთილ სახელმწიფოებრივ მიდგომებს და სახელმწიფოებრივ ორიენტაციას ქართველი ხალხის არჩევანს შეიძლება ითქვას ძალიან ძლიერად სცადა, რომ სხვა მიმართულებით წაეყვანა. ანუ ჩვენ დიდი ხანია ვიცით უკვე, რომ საქართველო არის თავისუფალი და დამოუკიდებელი და ის ცდილობს, რომ ეს დამოუკიდებლობა გააძლიეროს და რუსეთის გავლენისაგან თავი დაიცვას და ამისთვის ჩვენ ევროპული არჩევანის თაობაზე კონსტიტუციაშიც გვაქვს ჩანაწერი. მაგრამ ქართულმა ოცნებამ აი თან როგორ ისტორიულ მომენტში, როდესაც რუსეთი უკვე გამოცხადებულია დასავლური ცივილიზაციის, ცივილიზებული სამყაროს, დემოკრატიული სამყაროს მიერ ნომერ პირველ საფრთხეს პრაქტიკულად, ხომ ამ დროს საქართველო, რომელიც მთელი ამ ათწლეულების განმავლობაში დამოუკიდებლობიდან დღემდე ავად თუ კარგად რაღაცნაირად მიდიოდა ამ გზით, შეიძლება ბევრი შეფერხებებით, მაგრამ მაინც ამ გზით მიდიოდა, უცებ ჩვენ ნახეთ, რომ ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილის ინტერესის გამო, რუსეთის დავალებით, ხელისუფლების შენარჩუნების წყურვილით, თუ ყველაფერი ეს ერთად, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს პერსპექტივას ისინი კლავენ. აქედან გამომდინარე, დგება დღის წესრიგში და შესაბამისად დაკვეთაც საზოგადოებისგან არის ასეთი და დაკვეთას პოლიტიკოსებმაც ასე უნდა უპასუხოთ. ეს კვლევებიც ამიტომ გვჭირდებოდა. ჩვენ მანამდე არსებობდა ცალ-ცალკე კვლევები და გარკვეულ შტაბეჭდილებას ეს ქმნიდა, მაგრამ ბოლო პერიოდში იცით თქვენ, რომ რაღაც ერთობლივი ძალისხმევითაც ჩატარდა კვლევა, რომელიც პრაქტიკულად უალტერნატივოდ გვეუბნება იმას, რომ მსხვილი გაერთიანებები თუნდა წარდგეთ ამომრჩევლის წინაშე. როგორი იქნება ეს კონფიგურაცია და კონკრეტულად რამდენი გაერთიანება შეიძლება იყოს, ამაზე ჯერ კიდევ მიდის აი თქვენ იდენტობები ახსენეთ და იმ ვითარების გამო, რაც შეიქმნა ბოლო პერიოდის განმავლობაში, იმ ტიპის არჩევნები დგას, გველოდება, სადაც იდენტობების გამოკვეთის საჭიროება უკვე უკანა პლანზე იწევს და გაერთიანებებია საჭირო, ანუ აქ იდენტობას ვეღარ ახერხებთ იდენტობის გამოკვეთას. ხო, რა თქმა უნდა, რაღაცა ეტაპზე ხა მე ვამბობ, მაგალითად ლელო ცალკე რო იღებდეს ამ არჩევნებში მონაწილეობას, ცხადია ამდენი მთელი რესურსი იქნება, რომ გვაჩვენოთ რა არის. ხო, ცოტა ახალი პოლიტიკური ძალა, მაგრამ მას ჭირდება, ხო, გარკვეულწილად თავისი იდენტობის გამოკვეთა. ჩვენ ამაზე ბევრს მუშაობდით ძალიან, ჩვენი პროგრამული ხედვები გვაქვს, დღევანდელ დღემდე ამ პროგრამულ ხედვებზე ვესაუბრებით ჩვენ სამომრჩეველს, ხვდებით, აქტიური შეხვედრებია, ეხა მე რო აგვზივარ დღესაც საბურთალოზე არის ჩვენი პოლიტიკური ძალის ლიდერები, შეხვედრას მართავენ რეგიონებში, მართავთ შეხვედრებს, ლაპარაკობთ ჯერ კიდევ ჩვენს პროგრამულ მიმართულებებზე, ეს იქნება 1000-ლარიანი პენსია თუ მეგაპროექტები, რომლებიც მიგვაჩნია ეკონომიკის ზრდისთვის აუცილებლად, თუ ახალგაზრდა
ადგილებისთვის სტაჟირება თუ 200000 სამუშაო ადგილი შექმნა. კი, მაგრამ ჩვენ ვიცით ისიც, რა თქმა უნდა, რომ როდესაც ერთობები შედგება და ჩამოყალიბდება, ამ შემთხვევაში ჩვენ წინაპლანზე უნდა წამოვწიოთ ის, რაც უფრო ერთმანეთთან უპრობლემო გვაქვს და გვაერთიანებს და შედარებით უკანა პლანზე უნდა გადავწიოთ ის, რაც შესაძლოა არ იყოს ერთიანი ხედვის ნაწილი და ამას გულისხმობთ, რომ გარკვეულწილად იდენტობის ნაწილის დათმობა გიწევს, თუმცა ცხადია ყველანი შევეცდებით, რომ იდენტობა ჩვენ ჩვენი შე. კი ბატონო. ბუნებრივია ეს არჩევნები არ იქნება მარტივი, იმიტომ რომ ხელისუფლება ასევე თავად აცნობიერებს რა მდგომარეობა აქვს ახლა მას ელექტორალურად და შესაბამისად ყველა რესურსი მის მხარესა, ყველა რესურს ჩართავს ამისთვის. ეს ბუნებრივია ოპოზიციისთვის გამოწვევა გაერთიანების შემთხვევაში თუ სხვადასხვა ჯგუფად დაყოფის შემთხვევაშიც. თუმცა სხვა რა ტიპის გამოწვევები აჩვენა სოციოლოგიურმა კვლევებმა თქვენთვის? ელექტორალურად სად უფრო ასე ვთქვათ მეტად სამუშაო გაქვთ, ან რა მიმართულებით გაქვთ უფრო მეტად სამუშაო თქვენი აზრით? ხო, ეხა ბუნებრივად და ამაში მოულოდნელი არაფერი არ არის, არა მარტო ამ კვლევაში, ზოგადად წინა საარჩევნო პერიოდში უფრო ბევრჯერ გვახსოვს ასეთი ვითარება, რომ დედაქალაქში არის უფრო რადიკალურად შეცვლილი სიტუაცია და ეს აი ძალიან დიდმა და მნიშვნელოვანმა პროტესტმაც აჩვენა, თუმცა უნდა ითქვას, რომ არ ჩამორჩება დიდი ქალაქები ამას და ბევრ შემთხვევაში ცვლილებების მოლოდინი არის ასევე სოფლებში. თუმცა სოფლებში ჩვენ გვაქვს ბევრი სამუშაო, ამას ვაღიარებთ, ცხადია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე გეუბნებოდით, რომ აი ჩვენ დავდივართ ბევრს და მე ყოველთვის მაწუხებდა და მაწუხებს ის პროპაგანდა, რომელსაც ქართული ოცნება მიმართავს, რაღაცა სულ ბნელი თემები შემოაქვს, ხო? მოგონილი, აბსოლუტურად ცილისმწამებლური, მაგრამ შემოაქვს თემები, მაგალითად მეორე ფრონტის გახსნა და მშვიდობის თემა. მინდა გითხრათ, ჩემ და გასაოცრად, რამდენ ადამიანსაც არ შეხვდი და ბევრგან ვიყავი, ძალიან წალენჯიხიდან დაწყებული, წალენჯიხა, ჩხოროწყუ, გორი, ქარელი, ხაშური. მე არ შემხედრია, შეიძლება ითქვას ადამიანი, ვინც სვამს შეკითხვას, რომ აი ომი ხო არ იქნება. და მე გამიჩნდა, განცდა, რომ ეს ტყუილი გაიშიფრა უკვე, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდი ისინი ამას ნიღბავდნენ, მაგრამ როცა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც ძალიან ცხადად დაიწყეს საუბარი ამ ყველაფერზე. შეიძლება ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას ჰქონდა განცდა, რომ ამ პროპაგანდას აწარმოებდა ისე, რომ ბოლომდე არ ჩაჭრიდა ხაზებს საერთაშორისო პარტნიორებთან. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში დღეს ქართული ოცნების ამომრჩევლისთვის უფრო სერიოზული დილემა დგას, რომ უნდათ კი მათ ყავდეთ ძალა, რომელსაც მხარს უჭერენ, ვისაც აღარც ევროპელები ელაპარაკებიან, აღარც ამერიკელი პარტნიორები ელაპარაკებიან, რომელთა ნაწილი უკვე დასანქცირებულია და დანარჩენი სანქციები გზაშია. ამას ყველა აცნობიერებს, სულ რო არ იყოს პოლიტიკაში ღრმად ჩახედული ადამიანი, ყველა აცნობიერებს, რომ აი ეს იზოლაციაში მოყოლილი ხელისუფლება რო ქვეყანას სარგებელს ვერ მოუტანს, ეს ძალიან ცხადია. უბრალოდ ჩვენ კიდევ მეტად სამუშაო მაინც იქ იქნება, სამუშაო ძალიან, კი და იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ერთის მხრივ ინფორმაცია უნდა მივიტანოთ აქტიურად და მეორე უნდა ვაჩვენოთ, რომ არის ძალა და ამ ძალას შეუძლია რომ შეცვალოს არსებული ხელისუფლება და ამავდროულად დაარწმუნოს იმაში, რომ ეს გამოიწვევს არარაიმე ტიპის ცუდ რყევებში ახლა ვართ ჩვენ, არამედ გამოიწვევს ჩვენს ისტორიულ გზაზე ისევ ცხადად დადგომას და ჩვენ ვიცით, რა მდგომარეობა შეიძლება შეექმნას საქართველოს ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში, თუ კი ჩვენ აი ამ აბურდული გზიდან გამოვალთ ევროპაში. ჩვენ შეიძლება ძალიან სწრაფად გავხსნათ რა პროცესსაც ჩამოვრჩით, მოლაპარაკებების პროცესი და ამერიკის შეერთებული შტატების მეგობარი აქტი ძალიან სერიოზულ შესაძლებლობებს თავაზობს საქართველოს როგორც სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქეებს. ამიტომ ჩვენს ამომრჩეველ საქართველოს ყველა მოქალაქეს სწორედ ეს უნდა უხსნათ, მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩეველებსაც უნდა უთხრათ, რომ მათი არჩევანი ძალიან შეცდა და მათთან მიმართებაში ძალიან ბევრი რამ და შავა და ახლა ქვეყნის შველაზეა უკვე ლაპარაკი და ქვეყანა შეიძლება მხოლოდ ხელისუფლების ცვლილებით უშველოთ.